Ucrainași omi grăzdeba rusetma Ucrainii სამხრეთ ოლქებზე უპილოტო საფრენი აპარატებით მორიგიერი შემიტანა. Როგორც კიევში აცხადებენ თავდასხმის სამიზნედ ნიკოლაევის ოლქი გახდა. Შედეგად ერთ-ერთ დასახლებებში კერძო სახლი დაზიანდა. Შეტევამ სხვერპლი არ მოხოლია. Ამასთან რუსეთის თავდაცვის სამინისტროში უწყებიან რომ რუსეთის სამ ოლქს უკრაინულის უპილოტო საფრენი აპარატებით დაესხნენ თავს. Მოსკოვში ამბობენ რომ დრონები ტულიში, სმოლენსკში და ორლოვოში ჩამოაგდეს. Დრონები შენიშნეს სანქტ-პეტერბურგში. Urtanac, Rishemdegac, Leningradis, Olkshim de Bare, Ust Ulgi Sportis, Terminal și Hanzarigacna. Adgilobrevi Hali Suplebaat, Hadetrom Taudas Mishedegad, Aravinda Shaubula. Racheheba, Vitare Bespronce, Rusetis Armia Active, Radganek Zopšetevas, Kupijaskis de Avdev, Ismimar Tulebebebit. Omishem Savleli Institutis Cnobitki, Savaraudot, Rusma Samhedroeb Mashedles, Harkovis, Olkis de Sahleba, Krahmal Uneos, Dagaubas, Avdagaubba Amponze, Ukrainis Prezidentis Oficiat, Hadebendrom, Ukraina Arab. Reps თავდაცვით პოზიციაზე გადასვლას, რადგანაც ეს კონფლიქტის გაყინვას გამოიწვევს. Დასავლურ დაზვერვაში გამოთქვამენ ვარაუდს, რომ უკრაინაში ომის კიდევ მინიმუმ 2 წელი გაგრძელდება.